მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე მოვამზადებ გუფთის წვნიანს, რისთვისაც დაგჭირდება ხორცის ბურთულები, ერთი სუფრის კოვზი ტომატი, ცოტა შაშკვლავი, გამხმარი მქონდა მე, თქვენ შეგიძლიათ არ დაამატოთ. ცოტა კამა, ახალი ნიორი, ერთი მოზდილი თავი ხახვი, თუ არ გაქვთ ორი პატარა შეიძლება მარილი და პილპილი გემოვნებით. და აგრეთვე ხორცის ბულიონი, თუ გაქვთ, თუ არა და წყალზეც შეიძლება. ამ რეცეპტისთვის მე გამოვიყენე უკვე მზა ხორცის ბურთულები, სადაც შევიძინე რუსთაველის 35-ში კომპანია მზაში. ძალიან გემრიელია, ნატურალური და გირჩევთ თქვენ შეიძინოთ. უკვე მომზადებულია და ამიტომ აღარაფერს აღარ საჭიროებს დამატებას. ამ კომპანიის საკონტაქტო ინფორმაციას დავდებთ ვიდეოს აღწერაში. დავჭრათ ხახვი და ნიორი წვრილად. ხახვი მოვხრაკოთ კარაკთან ერთად. ხახვი და ნიორს მოვხრაკავ ერთად. სანამ ჩვენი ხახვი იხრაკება, მანამდე მოვამზადოთ ქვაბი და მოვხაშოთ ჩვენი ბურთულები. მე მქონდა ბულიონი, ხორცის ბულიონი და ამიტომ ხორცის ბულიონში ვაკეთებ, თქვენ შეგიძლიათ წყალზე მოვამზადოთ. როგორც კი ადუღდება ბულიონი, ჩავყაროთ ჩვენი ხორცის ბურთულები. მზა ბურთულები. ხორცის ბურთულები იყო 500 გრამი. დაველოდოთ ბურთულებს მოხარშვამდე. ცოტა რომ მოიხრაკება ჩვენი ხახვი, დავაბატოთ ერთი სუფრის კოვზი ტომატ პასტა. უკვე მოხრაკული ხახვი ტომატთან ერთად შეგვიძლია უკვე დავამატოთ. დავჭირათ კამა წვრილად. ხოლოს მოვაყაროთ პილპილი გემოვნებით, შაშკვლავი და მარილი. დავაყაროთ კამა და გამოვრთოთ გაზი. ჩვენი გუფთის წვნიანი უკვე მზად არის. გირჩევთ თქვენც მოამზადოთ, ძალიან გემრიელია და ჯანსაღი. ასევე გირჩევთ, ვისაც დრო არ გაქვთ, შეიძინოთ კომპანია მზაში მზა პროდუქტი. გუფთას უხდება არაჟანი. ასევე გირჩევთ მიირთვათ არაჟანთან ერთად. მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ველით თქვენს კომენტარებს. ნახვამდის!